סתם להשאיר. בוא נחלה. תרבול שלו בוא שלו, יש לי אסור. נורמל לא תשעו, שוש, גשם בוא. תרבול זה גאות זה דליה גרגר. שלאגה תרפולת השוב עולה, זה אין מיש. אם רפולת הג'יסי שם. אינטרסו יקנה בה, עמש בונות שלו בוא, בוא נבריא את המעלה. נו מרד. Momentul acela fructe la fel. Încă mai aici, să ai dar mult în. Nu este să fii storii comuni, dar le mai. Îi dăm mult în așa fel să cum plau cu ei. Să avem dacă aici la șirul tău mașină, să vă Ara მე მოვაწვი. Ara უთხრა ცავ, შენ წადი და მე ჩამოვაწვი. კაიო უთხრა, გაგილაში და მე წავალ და შენ ჩავ. აი რაღაც ეგეთ. რაღაც ეს ცუანტი. ბურთელი ჯორბედაძე, სუ ჯორბედაძე. მე უყურე ბახსოზე. მე პირველ ქართული რაგბის ისტორიაში ტიპო კომენტირება მოხდება და ჩვენ უსინათლო თანამემამულეებს ექნება საშუალება ის ემოციები განიცადონ, რასაც თითოეული ჩვენთაგანი განიცადეთ და ესაც განიცდით და ეს არის ერთგვარი საჩუქარი ჩვენი სამინისტროს და მთავრობის მხრიდან და საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენი თანამოქალაქის მონაწილეობა ამ დიდ ზეიმში. ზეიმი შედგება მაშინ, როცა თითოეული ჩვენთაგანი მოვალ და უქომაგებ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ზეიმი შედგება. Ალბათ პირველად ამ ტურნირის ორგანიზების დროს იქნება გადაცემა უსინათლოთვის, სპეციალური გადაცემა იქნება, ესეც სიახლე არის და ამით კიდევ უფრო ერთხელ ხაზს გაუსვამთ იმას, რომ რაგბი ჩვენი თამაშია, ეს ლოზუნგი ეკუთვნის არა მორაგბებს, არამედ ეკუთვნის თითოეულ ჩვენ გას. ეს იქნება უსინათლო, იქნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, თუ მსოფლიო ჩემპიონი, თქვათ, მაშინ რა ქვია, სიმძიმეების აწევაში, მნიშვნელობა არ აქვს მათ ფიზიკურ მონაცემებში. ფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ჩვენ ფეხბურთის კუთხით მსგავსი გამოცდილება უკვე გვაქვს და ძალიან კმაყოფილები არიან ჩვენი უსინათლოები, ძალიან დიდი ინტერესი არის ამ კუთხით და ეხლა როდესაც რაგბი დაემატა ამ ყველაფერს, ეს იმას ნიშნავს, რომ უფრო მეტად გაფართო და არეალი უსინათლოებისთვის, უფრო მეტი შესაძლებლობები გაჩნდა ჩართულობის სპორტულ ღონისძიებებში და თამაშებში და რა ვიცი, მე ასე მგონია, რომ ძალიან ბევრი უსინათლო ადამიანი დიდი ინტერესით მოვა სტადიონზე, ცოცხლად დაესწრება ამ ყველაფერს და ყველაფერს იგრძნობს და განიცდის ისე, როგორც ხდება ხოლმე და ეს ყველაფერი რაც თავარია კეთება ძალიან მაღალ დონეზე, როგორც კომენტატორების ხრიდან, როგორც ტექნიკური აღჭურვილობით ყველანაირი კუთხით და ამ ხრიდან ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ სპორტის სამინისტროს. რა თქმა უნდა, ველოდები, იმიტომ რომ მე ვუსმენი რაგბი არქი რო არის, იქიდან და რა თქმა უნდა, ჩვენი ნაკრების ყველა თამაშებს ვუსმენ და ბატონიაზე ბრწყინვალე კომენტატორია, ძალიან ემოციურად გადმოსცემს. აი თითქოს იქახარ ყველანაირად და მე კიდე ბატონიაში ის მომწონს, რომ ადამიანი, რომელსაც არ უყვარს რაგბი და შემთხვევით მოუსმენს, ხო? ან უყურებს, ხო? ისეთნაირად გადმოსცემს, რომ ჩაერთვება და პირველ რიგში იმის თქმა მინდა, რომ ეს იმდენად ახალი რამე არის ჩემთვისაც და იმდენად აჟიტირებული ვარ ადამიანების ამ ჯგუფთან ურთიერთობით, რომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თავს არ შევირცხვენთ. მე მხედველობაში არა მარტო საკუთარ თავი მყავს, არამედ ახალშეძენილი მეგობრები, რომლებიც ახალშეძენილი აუდიტორია, რაც ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანია, სარაგბო აუდიტორია. და მეორე რიგში ეს ყველაფერი იმაზე იქნება დამოკიდებული, მე რა თუ ვიტყუები გამისწორე ან მაზოლზე დამაბიჯე ფეხი, აქვე მათ ფეხი და როგორ ითამაშებენ ჩვენები, ამაზე იქნება ყველაზე მნიშვნელოვნად დამოკიდებული ყვალინდელი მატჩი. აქედან გამომდინარე ყველაფერი ერთად აღებული ძალიან საინტერესო იქნება და მე მგონი არანაირად არ შევწყობი და იმედი მაქვს, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდება და გაგრძელდება. ყოველ შემთხვევაში ჩვენი პირადი ურთიერთობები ნამდვილად გაგრძელდება. ერთი მინდა თუ შეიძლება ვთქვა, რომ ეს სპორტსმენები ხო, იმიტომ თამაშობენ, რომ გულშემატკივრები ვართ, ხო? გულშემატკივრების ტაშისთვის თამაშობენ. პირველ რიგში რა თქმა უნდა, მათ უყვართ ეს და სიამოვნებ და თუ ყველანი მოვალთ, თუ მთელი საქართველო, ყველა გულშემატკივარი, ბატონიაზი, ყველა ვიქნებით მოსადინებული, აუცილებლად მოვიგებთ. ა
აღნიშნული პროგრამა ჩვენს ბენეფიციარებს ეხმარება იმისათვის, რომ კიდე უფრო აღქმადი გახდეს ესეთი თამაშები. ვაპირებთ, რომ მომავალში კიდე უფრო მეტ მასშტაბებში შევძინოთ ესეთ პროგრამებს. სულ რამდენიმე წელია, რაც ეს პროგრამა შემოვიდა თბილისში. ძალიან კარგი გამოხმაურება აქვს და ვფიქრობთ, რომ ესეთი ტიპის პროექტები ხელს შეუწყობს უფრო კომფორტული და უფრო ხელმისაწვდომი გავხდოთ ქალაქში არსებული სხვადასხვა სპორტული ღონისძიებები ჩვენი მოქალაქეებისათვის.